2 დღის წინ ჩემს გვერდზე გამოქვეყნებულ ვიდეოს პროკრასტინაციასთან, ანუ საქმის გადადების ჩვევასთან დაკავშირებით, მოყვა უამრავი პირადი შეტყობინება. წერდნენ ისეთი ადამიანები, ვისაც მძაფრად შეეხო ეს თემა და აწუხებდათ ეს ჩვევა და ასევე მეკითხებოდნენ, რა იყო გამოსავალი ამ ჩვევის დასაძლევად. ამიტომ გადავწყვიტე გაგიზიაროთ ჩემი პირადი გამოცდილება, რადგან ერთ დროს პროკრასტინაციის დედოფალი ვიყავი თავად. არ მერიდება ამის აღიარება, რადგან ვფიქრობ, ზოგადად ნებისმიერი მავნე ჩვევის დაძლევა იწყება ჩვენი აღიარებიდან. რაც თავი მახსოვს, ბავშვობიდან გამოვრჩევი მაღალი პასუხისმგებლობით და როდესაც დანაპირებს ვერ ვასრულებ ან საქმეს გადავდებ მომავლისთვის, ყოველთვის განვიცდიდი ძლიერ შფოთვას და დანაშაულის შეგრძნებას. ამის შესახშობად მიმართავდი ისეთ ქცევას, როგორიც იყო არაპრიორიტეტული საქმის კეთება, მაგალითად უაზროდ რაღაც რეცეპტების თვარიელება, მაგალითად რაღაც მაღაზიებში ბოდიალი. ერთი პერიოდი იმასაც ვფიქრობდი, რომ ძალიან ზარმაცი ადამიანი ვიყავი, შეჩვეული ვიყავი ამ ჩვევას და უბრალოდ ვფიქრობდი, რომ ეს ჩვევა კი არა, უბრალოდ ჩემი ხასიათი იყო. შემდეგ უფრო ღრმად დავინტერესდი ამ თემით და როგორც გავარკვიე, მაშინ არც ვიცოდი საერთოდ რა იყო პროკრასტინაცია. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მეგონა რომ ჩემი სიზარმაცის ბრალი იყო, მაგრამ როგორც გამოვიძიე, ისეთი შიშები გადამადებინებდა ხოლმე საქმეებს, როგორიც იყო მარცხის შიში, შეცდომების დაშვების შიში, არასრულფასოვნების კომპლექსი, სოციალური წნეხი. იმის ფიქრი, თუ რას იფიქრებდნენ და იტყოდნენ სხვები ჩემზე. ამ ყველაფერმა მივყვანა იქამდე, რომ მივხვდი, რომ ეს სიზარმაცე კი არა, პროკრასტინაციის ჩვევა მქონდა. რა თქმა უნდა, გავიაზრე ისიც, რომ ეს იყო ჩემს ბავშვობაში დაშვებული, ახსდაში დაშვებული შეცდომები, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე მშობლებს ვემდურები ან საყვედურობ რამეს, აბსოლუტურად არა, რადგან მე ვარ უკვე ზრდასრული და ვიყავი იმ პერიოდში, როცა ეს გავიაზრე ზრდასრული ადამიანი და მზადაც ვიყავი იმისთვის, რომ ამეღო პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და ეს ჩვევა უმტკივნეულოდ დამეთმო, ჩამენაცვლებინა ისეთი ჩვევებით, რაც დამავიწყებდა ფაქტიურად ამ ჩვევას. პირველ რიგში დავფიქრდი იმაზე, ვიღებდი თუ არა ჩემ თავს ისეთად, როგორიც ვიყავი, ჩემი დადებითი თუ არ ყოფითი თვისებებით, ანუ დაწყებული ჩემი გარეგნობით, დასრულებული ჩემი ხასიათის გამოვლინებებით და როდესაც ეს კითხვა ჩემ თავს დაუსვი, პასუხი მივიღე არა, რა თქმა უნდა. დავიწყე მუშაობა ამ საკითხზე, რომ მიმეღო ჩემი თავი ისეთად, როგორიც ვიყავი, ყოველგვარი გადაკეთების გარეშე, აი ასე უპირობოდ. კიდევ ერთი, როცა ეს ჩვევა შემაწუხებდა ხოლმე, მაშინვე ვიწყებდი ქმედებაზე გადასვლას. აი როგორც გამიელვებ და აზრად, რომ ეხლა გადავდებ, არ გავაკეთებ, სხვა რაღაცას გავაკეთებ, აი მაგალითად პრიორიტეტული საქმე, რაც სასწრაფოდ მქონდა გასაკეთებელი, ამის ნაცვლად მაგალითად მოვამზადებ სადილს ან დავალაგებ სახლს და რაღაც. არა, არავითარ შემთხვევაში ამას აღარ მიმართავდი, მაშინვე გადავდიოდი ქმედებაზე და ვაკეთებდი ზუსტად იმ პრიორიტეტულ საქმეს. შემდეგი რაც დამეხმარა ამ ჩვევის დაძლევაში, ეს იყო იმის გააზრება, რომ იმდენად პატარა დროით გვეძლევა ჩვენ სიცოცხლე, იმდენად მცირე დროით ვართ ამ ქვეყნად, რომ ნამდვილად არ უნდა იყოს მნიშვნელოვანი ჩვენთვის, თუ რას ფიქრობს და რას ამბობს სხვა ადამიანი ჩვენზე, ან ზოგადად საზოგადოება როგორ მიგვიღებს, კარგები ვართ თუ ცუდები, რადგან მე თუ მანიჭებს ის საქმეს სიამოვნებას, ამ საქმით თუ ვარ რესურსული, რასაც ვემსახურები თუ რასაც ვაკეთებ, ეს უკვე იმის ნიშანია, რომ არ უნდა ვიყო დამოკიდებული სხვა რას იფიქრებს და რას იტყვის ჩემზე. მთავარია მე ვიყო ბედნიერი. აი ამ სამ გააზრებამ მე პირადად დამაძლევინა პროკრასტინაციის ჩვევა, იმედი მაქვს გამოგადგება, ოღონდ აუცილებლად უნდა გამოიყენო და დანერგო ეს ჩვევები ჩვენს ცხოვრებაში, თორე როგორც ხშირად ამბობენ ხოლმე, ნამდვილი ცოდნა ის არის, როცა ამას პრაქტიკაში ვიყენებთ და არა ის, რომ უბრალოდ წაკითხული გვაქვს 1000 წიგნი, ბევრი ინფორმაცია გვაქვს გაგებული, მთავარია როგორ გამოვიყენებთ პრაქტიკაში ამ ჩვენ ცოდნებს.